ხშირად ფიქრობთ, რომ ენერგია ძილიდან ან ვიტამინებისგან მოდის? მაგრამ მთავარი კითხვა ეს არ არის. რა ენერგიას აძლევს შენს სხეულს ის საკვები, რომელსაც ყოველდღე ჭამ? ნამდვილი ენერგია იწყება მიწიდან. როცა მიწა ცოცხალია, საკვებიც ცოცხალია და ცოცხალი საკვები სხეულს არ ტვირთავს, ის კვებავს. დღეს ბევრს აწუხებს მუდმივი დაღლილობა, სიმძიმე ჭამის შემდეგ, კონცენტრაციის ნაკლებობა. ხშირად მიზეზი არა რაოდენობაა, არამედ ხარისხი. ქიმიურად დამუშავებული საკვები სხეულს აიძულებს იმუშაოს ზედმეტ. სუფთა, ბუნებრივი პროდუქტი კი ორგანიზმს ეხმარება, არ ებრძვის მას. ამიტომ, როცა საკვები სწორად არის გაზრდილი, შენ გრძნობ განსხვავებას. უკეთესი მონელება, უფრო სტაბილური ენერგია, ნაკლები დაღლილობა დღის ბოლოს. ფერმიდან სწრაფი მიწოდება ჯანმრთელობის ნაწილია, რაც ნაკლებ დროს ატარებს პროდუქტი შენახვაში, მით მეტ სარგებლობას ინარჩუნებს. თუ გინდა რომ საკვები არ იყოს უბრალოდ კალორია, არამედ ჯანმრთელობის წყარო, დაიწყე სწორ ადგილას მიწიდან. აირჩიე სუფთა, პასუხისმგებლობით გაზრდილი პროდუქტი ფერმიდან შენ სახლამდე შენი ჯანმრთელობისთვის.